კანადის პროვინცია ახალი შოტლანდიის მცხოვრებმა ლატარიაში 5 მილიონ კანადურ დოლარზე მეტი მოიგო. ოლგა ბენო ამტკიცებს, რომ მომგებიანი რიცხვები მას ჯერ კიდევ 1999 წელს დაესიზბრა. ქალაქი ისტერნ პასაჯის მცხოვრები ქალი ლატარიას 27 წელია თამაშობს. ამ ხნის განმავლობაში ის ბილეთში რიცხვების ერთი და იმავე კომბინაციას წერს, რომელიც მას, როგორც თავად ამტკიცებს, 1999 წლის მაისში დაესიზბრა. ეჩემი არჩეული რიცხვები ზეპირად ვიცი და მომეჩვენა, რომ გათამაშების შემდეგ ეს რიცხვები ტელეეკრანზე დავინახე. თუმცა მე კარგი მხედველობა არ მაქვს და დარწმუნებული არ ვიყავი. მეორე დღეს კი იგივე რიცხვები გაზეთში ვნახე. იმ დროს ტელეფონით დასველაპარაკებოდი და ვუთხარი, გონი ლატარეაში მოვიგე მეთქი, მან კი არ დამიჯერა. ათი წლის წინ ოლგა ბენოს სიმსივნე აღმოუჩინეს. კურნალობის ხარჯების დასაფარად მას სახლის გაყიდვა მოუხდა. ახლა ქალი მოგებული ფულით ნაქირავები ბინიდან ისევ საკუთარ სახლში დაბრუნებას გეგმავს.